უფა. დავამატოთ სუნელი. გეგაც არ დგა, მაგრამ არ მიმიხედია ჯერ გეგაზე. დავამატოთ. ეს ხო ქონდარი. ქონდარი. ეხლა ჩავამატებ ამას. ყველას არ დავამატებ, თანდათან დავამატებ, იმიტომ რომ ბევრი გავაკეთე. ეხლა ამას იქეთ ვერ დავდგამ, აქ თორე. იქეთ დაეწუწება იმაზე. არა, ტყუილად ტირი ხარ, არ მოგცემ. მთელი მაგი და გადახაზული გქონდა, მთელი ტანი დახაზული გქონდა. დღეს მე ეხა შენ ასეთ წვიმაში ვერ დაგბან. წასასვლელი ვართ, ასე რომ ესეც მამა შენი არსად არ წაგიყვანს და მე რა ვქნა, მარშრუტკა არ მოძრაობს მაგ დროს რომ წავიყვანო ბავშვი ქალაქში. ან აქეთ მოუბრუნდე. ფლომასტერები უნდა ხალხნო და ნაგავში ჩავყავე, არ ვიყიდი, გამორიცხულია რომ ვიყიდო. სანამ ჭკუაზე არ მოვა და არ მიხვდება თუ როგორ უნდა გამოიყენოს და სანამ მოვლას არ ისწავლის. ყველაფერს ხაზავს, მაგიდა გინდა, კედელი გინდა, რა გავაკეთო? ეგერთი ვერ გამიკრავს იმ იმაზე, ოთახში შპალიერი, აი ეგერ. ზალაში. ამის დახაზული კი იყო, რომ მოვედით დახაზულები და მაქვს ის ვიდეოც, მაგრამ რო იყო ამათმა მეტი დაამატეს, ხო და უნდა გავაკრა. მაგრამ იმაზე ვერ მომიცლია, რომ ვიყიდო და მერე კიდე გავაკრა, მარტო მე დაამუხა, მაგას ვერ ვიზამ. უნდა მოვიხმარო ან დედაჩემი. ან ორივე ჩემი დედამთილიც და დედაჩემიც. აი ამის მეტი არაფერი არ იცის. უნდა აფუჭოს ყველაფერი. გუშინ როგორც ის დამიგდო. რა აკლია, თითქოს და რაღაცა აკლია. რაღაცა აკლია თითქოს. არ არის ისეთი. რო ვაკეთებდი ისეთი არ არის. რობიოც არ იყო ის, მაგრამ კაი. კიდე ერთი კოზი. კი. მაგრამ დღეს მეტი ზეთი გავაკეთე ხახვში, იმიტომ რომ აი ესეთი პიურესავი ყოფილიყო და არ ცვიოდეს ცომიდან. ხო. ცომიდან ლობიო. ლობიანს ვაკეთებდე. ლობიანე. სო. ლობიანე. ლოდო, შენ უნდა ჩამეხოტო და მაგოჯო მე გიკეთებ ლობიანის. უყვარხარ ლელიკოს. წადი. წავიდი ჯერფასებო, მოვალ მერე. აი, 1 2 3 4 მეხუთე მიდევს მოხაზთვის, ბავშვებს ვაჭამე. ველოდები ეხა ვინც დაუპატიჟე ლობიანზე იმას. მოკლედ ძვირფასებო, აი, სტუმარი. ამ ქალბატონს ველოდებოდი მე. ლიკუნას დედა, ლიკას იცნობთ ისედაც. ეხა შემიფასებს, კი იტყვით ეხა შენ ალბათ ეტყვი დაიცა? რა ქვია იმას? როგორ იტყვიან ბავშვებს, დაარიგებენ, ხო, დაარიგებ ალბათ, კაი ეთქვა, მაგრამ არა. სიმართლეს იტყვის. ლობიანი მოგეწონა? მაგარი. ტორტი ჯერ არ გაუსიჯავს, მოკლედ მე ნამცხვარს ვეძახი, იმიტომ რომ დიდი არ არის, მაგრამ მაინც ნახოთ მერე თუ როგორ მოეწონება. რაც მაქვს ეს საუკეთესოა ყველაფერი, რაცაც ვხედავ, ყველაფერი საუკეთესოა. ლობიანი ჭამე არაჩვეულებრივი იყო, ტორტს ისედაც ეტყობა, როგორიც არის. გასინჯე ჯერ. ასე რომ გავსინჯავ, დაბა ისე კი არ დავტოვებთ. მოკლედ ესე ჩემო კარგო. გაგაცანით ჩემი სტუმარიც და სხვათა შორის ჩემი გამომწერიც არის, რო იცოდეთ. მე დილა მშვიდობის ძვირფასებო, როგორ ახართ? როგორ გიკითხოთ? ეს გავხსენი გუშინ, ხო გითხარით რომ ველოდები სტუმარს თქო და მაგარი ყოფილა. აი ძალიან მე ცოტა მოვწრუბე, მაგრამ გემო მომეწონა, ღვინოსავით არ იყო მთლად. დაჯექი დედიკო. ხო თქვი მინდაო, დაჯექი შეჭამე. კარტოფილი. არ მოეწონა ეს კარტოფილი გამწვანე. მაინც მიიწვა. იმან ემალმა. ჰა. ჰა. ოხა და შენ არაფერი არ გინდა, შეჭამ შენ. ჰა. ტელეფონი მინდა. ტელეფონი. ფაფას გაუკეთებ იმას. ამ ბიჭებს ეხა ჩაის, თუმცა ისიც ჭამს კარაქიან და ჩაის. ხო, ეს დამჩა ძვირფასებო, აი ეს დარჩა. საერთოდ, მეტი არ არის. ხო. მე არ მაქვს ტელეფონი, ხო იცი, წყალი ავადუღე. ყავას დავლევ მეთქი, მაგრამ ეხა ესენი ისე დამრჩება და მე მაინც ჩაი მინდაო და იმას გავაკეთებ. გუშინ გადავიღე პატარა რაღაცე მონაკვეთი. სხვათა მე არ მეკუთვნოდა. რა? ერთი ნორმალური ტორტის ნაჭერი. რატო? გუშინ არ ჭამე? საჭამე. მე რა გიყო კაცო, როცა არის არ ჭამდა. ეგერ არის მაშინ. ვინმე რამეს გიმალავს? ეხა იქ რაც იყო. ის ახლა იმიტომ აკეთებს და გამომშრალია. შემოაჭამე. იმიტომ რომ ის მაცივარში იყო, ეხა გამოვიყარე მე რომ ცოტა კრემი. ტელეფონი. მე არა მაქვს დე. იმიტომ გამოვიტანე ეს მე არ მიყვარს მაცივარში ნადები, იმიტომ რომ ცივია და როგორ გითხრათ. მერე უფრო ფუმფულდება, როცა გამოვიტან. დიდი ხანია გამოვიტან, მაგრამ ეს კაცი დაადგა უცებ. მოვიდა თუ არა ეგრევე. მუხრანი, სად წაიყო იმ ბავშვმა ის მოხუფულები? ის უნდა ჩავალაგო და გაუგზავნე ეხა შე რატო გაიხადე? ის არც არის დანამული, მე არ მქონდა წვენი. დანამითაც არ დამინამია. ტელეფონი არ მაქვს, შენი ჭირიმე ტელეფონი და. მე ეს ერთი ტელეფონი მაქვს და ეგეც არ მყოფნის. მამას ტელეფონი მინდოდა. ო, მამას ტელეფონი უნდოდა. მამასი, ხო? მამასი გინდოდა? მამასი. მამასი უნდოდა. ხაზე არა უძე ჩოუძი. ჩაი არ მინდოდა. კარგი, ჩაი გეგას და გოდეს. ეხა მივადებ რამესო იტყვის, ჰა, მოდი აგე რა. ჩაუთი დედეგო. ისმის. ხო და მოკლედ ესე, არ მომიტანა ამ კაცმა. რა? წვენი, მაშინ სოკი მინდოდა იმის და რა. ამ დედა. მაგრამ მაცივრის გარეშე ისეთ ფუფულაა მაინც. რა მელაპარაკები? ეს ჩემია? არა. ის მაინც შეჭან, დალევს მერე. გინდა? აი დალიე. როგორ მიდგას და გავიგე. მომე კოზი აქ, მომე. ეს ბიჭებს. ტორტის ის ვერ გადავიღე, რომ გასინჯა, გავერთეთ ჭამაში და საუბარში. იქეთაც გავატანე, ირინასთვის გავატანე. ხო და ირინა არის ლიკას და. მოკლედ, აქედან ეხა რასაც ვუგზავნი. ესეც ნათია ამ რომ მომიტანა ისა, მალინა და ლეღვი. შენ გიყვარს ლუღი? მარტო ვაშლებია ჩემი გაკეთებული. არ გავაკეთებ აწი მაგას. მე არ მიყვარს რო იშლება. არ უნდა დაო იმას ჩხულედა. ისიც ეყოფოდაო. ვის მსხალს უნდა ჩხულედა? რომ მსხალი უფრო ისაა მკვრივი. ყველა მიდევს მე, არ ჭამე ჩემები. მივიღე უბრალოდ. ხო, ადგილიც მიაქვს, კი, მაგრამ ბანკე ბაგამ დარწმუნება. ეს დედაშენი დააბრუნებს კაცო. არა, ნათიამ რომ მომიტანა, მე ესენი არ მინდაო. მარტო მე მგონი ეს უნდა, ესეთები მაქვსო. არ გამიხსნია და მერე მოვაბრუნებინებ იმას დედაშენს. სხვა რამე არ მაქვს. მერე რა? ეს მაქვს, თამამ რო გამომიგზავნა, მაშინ ჩაუდებ და ხო არ გადყდება. ჰა? რამე დაუთოვოთ რა? გატდება ეს ის აბა რა იქნება? აქამდე რატო არ გაამზადე ეს? ხო აპირებდი ამის აი ხო არ გაგვიანდება კაცო. როგორ არ მაგვიანდება? ამ შარვაში არც ერთი არ ჩაეტია, გოდე ამაში არ ჩაეტია და იქეთ ჩაუდებ, გადააგდებს მერე. დადე იატაკზე. ამ ზედას ჩაიცმევს, თვითონ გამხდარია, მოუხდება მე. ეს თამთამ მაჩუქა, მაგრამ მე არ მიხდება. მე თამთა ჩემ დედამთილს ყველაფერი უხდება, ისეთი ტანი აქვს. ამიტომ ჩაუდებ და ჩაიცმევს. შკი საპატნე ჯაჭყას ვერ მოვურთ, ხო? არა, აღდგომაზე არ წავალ. მაშინ ჩემი აქ. მაშინ ახლა წავიდოდი რაც. როის ახლა? ზოგადად ამ შევადგინე. დედაჩემზეც დასვანე კი მაგ მოდი მეთქი. როდისთვის? ორშაბათს. რა ხდება ორშაბათს? გოდეს კონცერტი აქ მოხრანი და შენ არ ითხოვ და რო არ დავესწრო იქ სკოლაში, მერე დუდღუნებს. ყველას დედიკო იყო და შენ არ იყავი. რა ის კონცერტია კიდე? ღონისძიება ბიჭო ლექსები რომ მისცეს. ო, შენ საერთოდ რამე იცი? არ არა, იცი. ეს მოსწავლეები და ის. ო, ეგ იცი მარტო. ო, არ ეტევა. ზემოდან და ადრე. ო, ხვალ თუ წავედი, მე წავიღებ შენ, კაბეთში. ხვალ ცეკვა აქვს, ზეგა სკოლისთვის რა ის ცეკვა, ემზადებიან, ბიჭო და ყოველთვისა რაღაცა. ახლა უყურე აგერ ჩანს სახალხოთ რომ ჩხუბობთ. ო. შენ სულ ფეხებზე კიდია ამის ამ ცეკვა და კიდია, რამე მე მუხრანი და ძმა ჩემი საქმე მე არის, სულ რა. უნდა გავტოვო ეს ბავშვები, რა არის? შაბათი კვირა იმიტომ არსებობს და შენი უნდა დაისვენო. საქმე შვილებსაც შეეხებოდეს, წავიღო გენაცვალე. ამას რა პრობლემაა? სად წაიყვა? სოფელში. კი, აბა, რომელს ამორს? კაი, პატარები წაიყვა, მე და გოდე აქ დავრჩებით. ო, შენ და გოდე, გოდეს დიახ. წავიღო. გოდეს რატო წაიყვა? ხალხ ბიჭოს მე მაინც მე გამოდივარ ცუდი. უაზროდ უბრაზდებიო, უაზრო, აი ხა მარტო მე. ბავშვი დაასვენე შაბათ კვირას, რა გინდა? ჰა. გასა რო იგრიჯებ ამ თავს. ო. დაისვენე ორშაბათს კონცერტი აქ და როგორ დაისვენე? ჯერ მიზა მეორე კლასელი, რას ვერ მოასწრებს? რას მოასწრებს მუხრანი? მეორე კლასელია. ეხლა დაიწყეს მზადება, უცებ მოაგონდათ ეხლა რაღაც ცეკვა. წამში უნდა დადგან. ახლა ვინ რასიზმარზე გაიგვიზებს, იმაზე უნდა ვირბინო მე? დიახ. კი. აბა როგორ მაგას გინდა ელოდი, სკოლაში კი. ბავშვი რო წავა ან სადღაც დავალებას დაგეგმო ჯერ და მე დავალებას მოგცემენ უნდა გააკეთო. წინასწარ დაგეგმო. წინასწარ დაგეგმილი რაც ქონდათ გააკეთეს და ეხლა კიდე დამატება გადაწყვიტეს რაღაცის. ფეხებზე მიდია ვის როგორ გაიგვიზება. აბა არ მაინტერესებს მეც ეხა შენი ხასიათი. ბავშვს მე რასაც ხასიათზე ჩაის. დაავალებენ უნდა გავაკეთებინო. წესიერად. არა მოუშლი არაფერს შენ თავს იცავარ ეხა. გამოსაშლელი უ, დავიღალე კაცო. გეყობა მეთქი. ეს რა იყო გოგო ეხლა? რა იყო მამა? შენ რო გაგიბრაზდი იმან მე მომარტყა უყურე. რა იყო გოგო? ჰა? ჭკვაზე ხარ? მე კი მეთქი. მართო დიდებულო. თქვენგან ცემასაც ვიმსახურებ დედიკო მე. დედა. ყველასგან. მე პირველი ადგილი რომ მოგეცით. შემოვიდა ტილოს. მოკლედ ესე ჩემო კარგებო, ეხა გავიკეთებ მე უცებ ყავას. არ მინდა ეს ჩქა იყოს. რა გინდა დედა რა? და მე შევიდა. საწახე შენ. მამიკო არსად არ მიდის, იმას გააგზავნის და მოვა. ეხლა დარიჩენს არ დავხარჯავ ამაზე, იმიტომ რომ ის რა ქვია. გეგა ჭამე. მუხა ტელეფონი შენი. არ მიდივარ რა საქმე სასწავლებელი. ჩემმა დედამ თუნდა გამოაგზავნა რაღაცეები და Hey! Take that. Take that again. იქეთ უგზავნი მურაბებს. Take that again. რა Take that again. უყვართ Take that. Take that. ჩვენ არ ვჭამთ აქ. Hey! შოლოსი ჩემი გაკეთებული რაც მქონდა დამთავრდა. ნათია მომიტანა ესენი კაცები ჩუმად და ოდეს კლასელის დედა. Like a hippo. Hippo. ხო და? Hippo. Like this. ეს პატიურები ჩავიცი ხეს და დამეზარა სულ. ჯინსი და გვერდებზე რო იხსნება ეგეთია. ცხელი არ არის, ცვილია შენ რო გიყვარს ისეთ. მიდი. მეორე ჭიქა არ სჭირდება. ხო, ცხელია. ესე. That's so funny. It's hot. Hey. უხანის უყვარს მშრალი, სველი არ უყვარს და თან მაცივარში ნადები. სველი თუ მაქვს გამომცხვარი, ანუ დანამული. იმასაც კი მაცივარში დეებს, რომ გაცილდეს და მერე ჭამს. There's you hot red, there's you red is orange is full. ორშაბათს აქვს ეხა ღონისძიება და მერე მე მგონი მორჩა ცოტა ხანს. Why don't რა სჭირს? It's probably really hot. Bye-bye. What the heck? I didn't go. ხო დედო, უნდა მეც ჩამიხვან გალეთ. კიდე. კი არ გინდა? წუხე რამდენი შეჭამე აბა? ყოველთვის ვიდეოში აკეთებს სწორი, ბავშვებს გეფიცებით სამივე სიცოცხლეს წუხელ ორი ასე დიდი ნაჭერი შეჭამა. მარტო ფორთოხლები გამომაღებია მე და ფორთოხლები მე შევჭამე დანარჩენი სულ ამან. მარიკა ჯვარეთში ხარ? გინდა? ფორთოხლიანი. ჩემმა ძმამ წაუსვა მანიკურები. ნასვამი იყო რომ მოვიდა და საცოდავ ჭირდა ხელზე, ფეხზე ყუარეს ეჭირს. მას აცეტონით მოშორება არ უყვარს. ხო და უსვია ეგრე. როდის მოძვრება აწი ეგ ღმერთმა უწყის. გეგა რატო არ ჭამ? მიდი დე, მიდი. ეს ჩემი დანონიმია. ხო. ვერ მოვძებნე მერე ის კომენტარი. გამამხმერებელზე ეწერა, არ ვუკეთებ ძვირფასებო, არც სოდას, არც გამამხმერებელს, რა. არასოდეს არ გამიკეთებია. რო ვცადო და რო ჩამოგდოს ბისკვიტი არ მინდა. საერთოდ რაც ვაცხობ მე ბისკვიტებს არასოდეს აი რამდენი წელია და მე არასოდეს არ გამიკეთებია, არ ვიცი. ეს მირჩია ჩვენთან სოფელში არის მოყვანილი რძალია მაგი. ძალიან მაგარ ტორტებს აცხობს და მახსოვს რომ საქორწილოდ ზაკაზი მისცეს რა. ზაკაზში არ გულისხმობ რომ ფული გადაუხადეს, უბრალოდ თხოვეს რომ საქორწილოდ გამოეცხო ტორტი და გამოაცხო იმ გოგომ და მაშინ მითხრა იმან. მე ბავშვი ვიყავი, მაგრამ მახსოვს ეგ, რომ არ სჭირდება. თუ გინდა რომ კაცი გამოვიდეს, არ სჭირდებაო. რა ფერი გინდა? შავი. დაგი. გაგა. Gets the ice cream. The food is there when it comes. And Gaga waiting. მახსოვს? ერთმა ქალმა რა. Black. რომ ესე მოყვა რა საუბარში. ბისკვიტიო ჩამივარდაო. დრო-დროს კალი რო გამოაყო. ამის დროს ნებისმიერ დროს შეგიძლიათ კალის გამოღება, მაგრამ მე მაინც სიმართლე რო გითხრათ, როდესაც აქედან ჩანს, თავს ვიკავებ ხოლმე. უბრალოდ ეს არ მქონდა. ჩხირი არ მქონდა, იმიტომ რომ არ დამყველა, დამიყარა და მერე ერთხელ იატაკზე რო დააბნია, ყველა გადავყარე. რაში გამომადგება თქო. და ოზავქენი იცით, დანა ავიღე და დანით ვუჩხვლიდე. მაინც არ ჩავარდნილა. მაგრამ ტაფად ჩავდგი ალმაცერად, შარონა ხო მოყვება ესე ნავისებური, შარონა კი არა და რა ქვია იმას. შიგნით რო დევს, შარონის დასადები რო არის. აი ეს არის აი ესე ალმაცერი. და ამახლებულად აი ესე დამიდია ტაფა და მერე ვნახე ეს უკვე ბისკვიტს რო შეეტყო რომ აქედან უფრო მაღლდებოდა. ასე რომ ყოველთვის ერთნაირი ამოდის თითქმის. ერთი ქალი იყო, ჩვენთან იყო იქ მუხრანის ბებიასთან იყო რა სტუმრად და იმ დროს მომიწია გამოცხობა ტორტის. უფრო სწორედ ნიკუშასთვის გამოვაცხე, მაშინ არ ვიღები მე ვიდეოებს, იცით თქვენ და ჩემი შვილისთვის დაბადების დღეზე ტორტი გამოვაცხე ლამაზი. დედამისი არ იყო, თურქეთში იყო მაშინ და ჩემ სახელზე მივუტან თქო ტორტს. ხო და გაგიჟებული იყო ის ქალი. ესე უბრალოდ აკეთებო, ესეთი კარგი გამოდისო. კი მეთქი აბა მეტი რა უნდა თქო და მეო ვაკვდებიო. და ხან მივარდებაო, ხან ესო, ხან ისაო და შენ აი ასე უბრალოდ აკეთებ და ესეთი კარგი როგორ გამოდისო. ხო და რა ვიცი ხალხო. გეგა. არის ერთი გეგა. გეგა. ერთი. დაიცა პოლინა თუ რა ქვია. მოკლედ ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ იმასაც რო გადავხედე, აქვს მსგავსი ბისკვიტი. ცხელ წყალსაც ამატებენ, ეგეც ვიცი, მაგრამ მე არ გამიკეთებია და მეშინია. რაც არ გამიკეთებია, რომ გავაკეთო და ამდენი რამე გავაფუჭო, მოხარ აი გამაგდებს სახლიდან. მაკოტრებო. ვალს მანდებ ტყუილაო. ხო, მოკლედ არ მაქვს მე ციფასებო იმისი ის, რომ ექსპერიმენტები ვატარო. იქნება მერე მომავალში იქეთ-იქეთ, მერე ჩავატარებ და ვცდი. თუმცა მე ეკლერები არ ვიცოდი და გავაკეთებ, ბევრი რამე არის, რაც მაქვს YouTube-დან ნასწავლი. ოღონდ მართლა უცხოელებს უფრო მეტად სომეხებს ვუყურებ ხოლმე და აი იქედან. ჰა დედა. გაგიჟდები. ო, არ გამიფუჭო დედიკო, გთხოვ. აი დაიდე იქ. თეფშზე დადე და ეგ თეფში ხო დევს დე ხა მაინც. დედიკო! აი ასე მოვატეხე. გული არ გინდა ჰა? всё, ეგ დევს, მაგრამ გულიც გემრიელია დედიკო. What is belly doing? Oh. Nice this. ხო, ელასტიკები უფრო მიხდება ისე რომ იცოდეთ, მაგრამ მერე იმას ვიზამ, რა ქვია, ვიდეოს ჩავწერ ვარჯიშზე. ეხა გუშინ მეუბნებიან, შემხდნენ ქალაქში რომ ვიყავით გასული რეპეტიციაზე. გოდის ჰქონდა რეპეტიცია და გუშინ გავაცდინე აერობიკა, მაგრამ მივწერე იმ გოგოს რომ ესე. თუ რა ის მქონდა და რო ვერ მოვიდოდი. თორე არ მინდოდა სიმართლე რო გითხრათ, გაცდენა. მეუბნებიან ქოქოები, რომ ანუ ადამიანები არიან ძვირფასებო, რომ სადღაც რომ უნდათ სიარული, მეც ვიყავი ესეთი, მაგრამ სადღაც რომ უნდათ სიარული, მერე შევიცვალე, რაც აი აქ მოვედი უფრო სიმართლე რო გითხრათ, მაგიტო ვამბობ, რომ უფრო გავიზარდე თქვენთან ერთად, თქო ბევრი რამ მისწავლე. ფისი მინდა. გაიქეცი. ხო და ჩუსტები. იმაზე ამბობდნენ, რომ ვაიმე ის რა სიტყვის ის და ასე შემდეგ. ცეკვაზეც თან რო უყირა. ცეკვაზე ხო გვინდოდა სიარული. აი აქ ჯამბულისთან, გოდეს მასწავლებელთან, მაგრამ აქაც იმიტომ რომ ვაიმე ის რა სიტყვის და მარტო მე ერთი რომ ერთმა რო ვიარო, ეგეც არ გამოეხა, ჩემ გამო ვერ იმას იზამს ის კაცი მარტო. მე უთხარი გუშინ გოგოებს. ეხა ჩემზე ნაკლები არაფრით ნებისმიერ ქვეყანაში დადიან. იმედი არ ჩანს, ტანტარა რო შემოხვედი. არც ერთ ქვეყანაში ჩემზე ნაკლები და არც არავიზე ნაკლები გოგოები არ დადიან აი იმ ცენტრებში. სავარჯიშოდ. მე მგონი გაიარე აბა. გაიარე დედა აბა. მე მგონი არას ჩანდა. აი გადავხედავ მერე. ასე რომ თან ვინ რა სიტყვის ადამიანზე მაინც იქნება საუბარი, არა აქვს მნიშვნელობა. მე ეს ვუთხარი გუშინაც. შეიძლება არ ვიცოდეთ, მაგრამ არა აქვს მნიშვნელობა, ნებისმიერზე მაინც იტყვიან რაღაცას. შეიძლება ბევრი რამ ვიცოდე, მაგრამ ასე რომ მაინც ილაპარაკებენ თქო და მაშინ ჩვენ რაც გვინდა არაფერი არ უნდა ვაკეთოთ თქო. დედიკა, მაიკა მინდა. გამოიღე. სადა? მეორე მხარეზე დე. აქეთ. კუთხეში როაო. ეხა უნდა წავიდე. გავამზადო მაინც გოდე. წუხელ 2 საათზე დავაუთოვე სეროჩქა გოდეს საროჩქა. დედიკა, მოდი სეროდონო წაგვიდე. მე და გოდე. მე და ადა. მოდი დე. დე. მე და ადა გეგა. და მე და გოდე ადა გეგა. ასა, ხო ეს იყო. აი აქ. არ გადავლა მარტო. წავედი ძვირფასებოა. ახლა. ადა, უწესობაა მაგი, ბევრჯერ გითხარი დე. უზრდელობაა მაგი დე. დედიკა. წავედი ძვირფასებოა, ეხა ბედნიერად. მამიკო წავიდა დე. ბებიაზე რაღაცა უნდა გაეგზავნა. დედიკა. აქეთაც ყველს გიგზავნის, დედა მე ხაჭაპურს გამოგიცხო. დედიკა. გოდე დავლია. დადავა ჩაია. დადავა გოდე ჩაი. და ლობიანებიც დავაცხე გუშინ. 8 ცალი. სანამ ველოდებოდი. ჯერ ბავშვები დავაპურე, ბავშვებს გამოვუცხო ჯერ, ვაჭამე, იმიტომ რომ არ მიყვარს მერე იქ ადამიანებს თავზე ვახტებიან და მაგიდას უყურებენ, არ მიყვარს.